ირა? მოიცა ესე რა. ირა, საპატრულოში ყავს ვინმე? მაპატიეთ პატივცემულო, რა ბრძანეთ? საპატრულოში ყავს ვინმე, მართვის მოწმობა მინდა ავიღო. ბოდიში, რისი მოწმობა? მართვის მოწმობა. უკაცრავად ჩაგეძიებით და რაში გჭირდებათ? მანქანა უნდა ვიყიდო. მარიკა, ის ჩაი მე თვითონ გავაკეთე თუ შენ მომიმზადე? მოიცა დედა, ტარება რომ არ იცი. <laughs> რა პრობლემაა, მარიკა, ხატუ არ იცის და სხვას ასწავლის და. <coughs> ირა, რა მინდა კითხო. ავტომატიკა ჯობია თუ მექანიკა? ავტომატიკა. რატო ეხა მექანიკასაც თავისი მუღამი აქვს. მაშინ მექანიკა. მე რო ტარება არ ვიცი. მაშინ ავტომატიკა. ავტომატიკა ბევრს რო წვავს. მაშინ მექანიკა. ირაკი, ყურს მიგდებ? მაშინ ავტომატიკა. კარგი რა. აუ, მარიკა, რაღაც კეფა ამტკივდა, მე მგონი წნევა მომიწია ძალიან ხო, მან კლოფელინი უნდა იდოს და ერთი აბი წამომიღე რა. ირაკლი, იცი რა ვიფიქრე? აი, რემონტისთვის სესხი რომ ავიღოთ. ორი აბი წამომიღე რა.